2012 წლის იანვარ-ივნისში საქართველოში 4941 ნებართვა აღაცემული, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.4%-ით ნაკლებია. ამასთან სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ნებართვები ჯამში 2.995.900 კვადრატული მეტრი ფართობის შენობა ნაგებობების მშენებლობაზე გაიცა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4.8%-ით მეტია. გაცემული ნებართვების 72.4% ქვეყნის სამ რეგიონზე მოდის, კერძოდ 46.8% თბილისზე, 14.3% აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაზე, ხოლო 11.3% ქვემო ქართლის რეგიონზე ნაწილდება.